გამარჯობა, დღევანდელ ვიდეოში გთავაზობთ იმას, თუ როგორ ვუვლით ქერად თმას სახლის პირობებში. პირველ რიგში ვიყენებთ მის ნზეთს, რომელიც არის არგანის შემცველობის, ვცდილობ მაქსიმალურად კარგად შევიზილოთ თმაში, განსაკუთრებით მის ბოლოებში და შემდგომ უკვე გადავდივართ თმის მისტზე. ეს არის პროტექტორი, დამცველი, უზრუნველყოფს თმის ღერს ნებისმიერი ფენისა თუ უთოსგან, ანუ სიმხურვალისგან და ასევე ბრძვის თმის გაუხეშებას, გაყინვას, მხოლოდ ამის შემდეგ ვივარცხნი თმას. აქვე სახესაც მივხედოთ პირველ რიგში ტონერი, შემდგომ კოტოლის სახის მისტი და უკვე გადავდივარ ჰიალურონზეც. მაქსიმალურად დავატენიანოთ ჩვენი სახისგანი, აქვე ვიკეთებ ძალიან მცირე მასაჟებს სახისას. არაფერი განსაკუთრებული, უბრალოდ სისხლის მიმოქცევა, რომ უფრო აქტიური გავხადო კანქვეშ. და ამის შემდგომ გადავდივარ უკვე სახის დამატენიანებელზე, ეს არის სერავის დამატენიანებელი. უბრუნდები ისევ თმას. ახლა უკვე შემიძლია რომ თმა გავიშრო ფენით და აღარ ვინერვიულო იმაზე, რომ სკალპი ან თმის ღერი გამოიფიტება, გამოშრება და გადატყდება, იმიტომ რომ ამისგან თავდაცვის საშუალებები უკვე გამოვიყენეთ. ბოლო ეტაპი არის თმის სერუმი, ის ძენს თმას, ელასტიურობას, ბზინვარებას, კვებავს მას და რაც მთავარია, არ აცხიმიანებს, ეს მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ჩემთვის. ბოლოს უკვე ვიყენებ ჩემს ვარცხნილობას. მე ვიყენებ რემინგტონის კონკრეტულად ამ მოდელს. მისი ზედაპირი არ მიწვავს მე თმას, უკვე საკმაოდ დიდი ხანია ამ თმის უთოს მოვიხმარ. სულ ეს იყო დღევანდელი ვიდეო, მეგობრებო, გისურვებთ წარმატებულ დღეს. ნახვამდის.